დედი იმ სტომატოლოგის ბრალია ყველაფერი იმანქნა ამომიღო კბილი და რამე კი აღარ ჩიმისვა გამოფანჯული დიმიტიო ახლა იმბიჭდა შევხდე რა ვქნა ცოლად ზათი აღარ მომიყვანს რომ დიმინახავს ასე რა თითიო ფარო დიდი მაგას მიჩენია საერთოდ არ გევცინო ისეც არ არის ისე ცუდი შეიძლება კაი წანადეთ რომ მოგვიანდებით Only you can to make all this world seem wrong.